საინტერესოა, რა კარგი წიგნი ვიპოვეთ ჩემო კარგებო. რუდოლფ, სულ წიგნის კითხვა რა, როდის ღა უნდა ვითამაშოთ რუდოლფ რა? ერთი წუთით. საინტერესოა. იცი რა მაგარი თამაში მოიფიქრე რუდო? მაგრამ რა თამაში მოიფიქრე? პატრულობანა, შენიყავი პატრული რუდო. მე კი ძღოლი ვიქნები. კარგი, ვითამაშეთ რა, გეხვეწები, ვითამაშეთ რა. ჰა? ესე იგი თქვენ იქნებით ძღოლი? მე ვიქნები ძღოლი. მე ვიქნები პატრული. გვენიყავი პატრული. ისე? საინტერესოდ ჟღერს კომიცი. აბა, ვითამაშოთ რუდო? კარგი, ვითამაშოთ. აჰა. და მე რა უნდა გავაკეთო ნეტა? ესე იგი მე ვარ პატრული. უი, მოვემზადები. ბიბი. პიპიპიპი. რატომ გამაჩერეთ ბატონო პატრულო? ჰა? რატომ გამაჩერეთ? ერთი მანქანიდან რა გამოხვიდე? დაჯექი. მოგესალმებით. უფროსი ლეიტენანტი რუდოლფი. საპატრულო სამსახური. პროფესორი ხრინკი. აჰა, სასემოვნო პროფესორო, თქვენი გაცნობა, მაგრამ თქვენ მოძრაობდით გადამეტებული სიჩქარით, რაც კანონის დარღმევა. ამიტომ მე ვალდებული ვარ დაგაჯარიმოთ. გასაგები, ესე იგი, გადაჭარბებული სიჩქარით მოძრაობა არ შეიძლება, რა? რა თქმა უნდა, თქვენ საფრთხეს უქმნით ფეხით მოსიარულეთ. დიდი ბოდიშით, ბატონო პატრულო რუდოლფ, მეორედ აღარ განმეორდება. დაბალი სიჩქარით ვილი, შეიძლება წავიდე. კარგი, ამერთხელ გამატებთანაც ისე რა გადამეტებული იყო ცოტათ. მადლობა პატრულს. მიბძანდით პატრულო. ტიბი, არა, დაბალი სიჩქარით უნდა ვიარო. არა, ახლა რაღაცა გამაჩერეთ ბატონო პატრულო რუდოლფ. თქვენ გონიათ წესებს იცავთ არა? დაბალი სიჩქარით მოდიოდი. მე რა დაბალი სიჩქარით რომ მოდიოდი, სამაგიეროდ ღვედი არ გეკეთათ. აა. კიდე მაპატიეთ რა. მეორე ჯერ მაპატიე რუდოლფ. ერთი შეხედე. აი, ღვედი გაიკეთე. აი ახლა ვე რუდოლფ, აი. გავიკეთე ღვედი. აი ვითომ აი ასე. შეიძლება წავიდე. კარგი ხო, მიბძანდით. მადლობა პატრულს. მიბძანდით. ბიბი. აჰა, ახლა რა შარი უნდა მომდო რუდოლფა? რატომ გამაჩერეთ ბატონო პატრულო? რა ფერი არის და მწვანე? რა ფერია? წითელი. ო, მე ვფიქრე მწვანე ხომ არ ამიღეთ ხო? დიახ, წითელი. მერე? რა მერე? როგორ არიცით? რა არ ვიცი უდოდ, მე ყველაფერი ვიცი. აბა მითხარით, რას ნიშნავს წითელი ფერი? წითელი ფერი. მარსი წითელი ფერისაა, ჩემო რუდოლფ. საზამთროს გულიც წითელი ფერის არის. არა? გამაგიჟებთ, ბატონო პროფესორო. როგორ არიცით? წითელ ფერზე მოძრაობა აკრძალულია. აკრძალულია? დიახ, აი, ყვითელ ფერზე უნდა მოემზადოთ წასასვლელად. და აი, მწვანე ფერზე წახვალთ. ო, მაპატიეთ ბატონო პატრულო, არ ვიცოდი. კი, მაგრამ იცით რა მაინტერესებს? პროფესორო ხრინკი და ამასთანავე მოქალაქე. თქვენი საბუთები. ჩემი საბუთები? დიახ,
რა თქიდათ, ჩემი საბუთები ბატონო პატრონო? მართვის მოწმობა. არა მაქვს მართვის მოწმობა. ჯარიმა უნდა დაგიწერო. არა მაქვს მართვის მოწმობა და როგორ? როგორ თუ არა გაქვთ? აბა, როგორ მოძრაობთ ქუჩაში? ქუჩაში არა, სახლში მოძრაობ, რუდოლფ. ეხლა სახლში ხომ ვარ, სახლში მოძრაობ, მართვის მოწმობა რომ არა მაქვს, ამიტომ ქუჩაში არ დავდივარ. ა, სახლში მოძრაობ. აბა მაშ, რას მაწვალებ? ამდენი ხანი. შეიძლება წავიდე რუდოლფ გავაგზავნო გზა? მიბრძანდი, მიბრძანდი ბატონო. სახლში მოძრაობ და ქუჩაში არ გადადიხარ? არა რუდოლფ, ქუჩაში არ მიდივარ, სახლში მოძრაობ. ახლა საძინებელში გავალ, შემდეგ საძინებელში. კაპრიტრო, ფილიტრო, კაპრიტრო, ფილიტრო, კაპრიტრო, ფილიტრო, კაპრიტრო. ჰეი, საძინებელში. ცილის რო არუდოლ, ზღაპრის რო არუდოლ. პიპი! იბზანით, მიბზანით, მეც მოვალ. აბა, მომყევი რუდოლ, ცილის რო აპიპი! ზღაპრის რო არუდოლ. თუ მეხსიერება არ მღალატობს, ზუსტად იქ ვიყავით, როცა გერდა ჯადოქრის სახლიდან გამოიქცა. აბა, ყურადღებით იყავით. ერთი ორჯერ მოიხედა. უკან ხომ არავინ მომდევსო? ნარბენი გერდა ტყეში ქვაზე ჩამოჯდა და ჩაფიქრდა. ჯადოქრის ბაღში ზაფხული იდგა. აქ კი უკვე შემოდგომა იწურებაო. ირგვლივ წითელ-ყვითელი ფოთლები ეყარა. ტყე თითქმის მთლიანად შემოძარცვული იყო. უნდა ავჩქარდე, გზაში არ დამიზამთრდესო, გაიფიქრა გერდამ და სირბილით გაუდგა გზას. გერდას მართლაც დაუზამთრდა ბავშვებო. მობუზული ხის კუნძზე ჩამოჯდა. უცებ წინ ყვავი და უსკუბდა. დიდხანს უყურა გერდას, მერე დაიჩხავლა. გამარჯობა. გერდამ გაგიმარჯოსო უთხრა ყვავს. ყვავი ბოროტი არ იყო ჩემო პატარებო. შეეცოდა გოგონა და გამოელაპარაკა. რა დაგმართნია? მარტოდ მარტო ტყეში რატომ დადიხარო? გერდამ თავისი ამბავი უამბო ჩემო პატარებო. და თან ჰკითხა. ჩემი მეგობარი კაი ხომ არ გინახავსო? იქნებ მინახავს კიდეცო, უთხრა ყვავმა. მართლა? შეძახა გახარებულმა გოგონამ და ყვავს გადაეხვია. გონი მართლა კაი ვნახე, მაგრამ ვფიქრობ აღარ ახსოვხარ, პრინცესასთან არისო. რას ამბობ? ვინ პრინცესასთან? მიამბე რაც იცი, შეეხვეწა გოგონამ. კარგი გიამბობო, უთხრა ყვავმა. და დაიწყო. ამ სამეფოს, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებითო, ძალიან ჭკვიანი პრინცესა ჰყავსო. იცი როგორი ჭკვიანია, რაც კი ამ ქვეყნად წიგნები არსებობს, ყველა წაკითხული აქვს. დავიჯერო შენზე მეტი წიგნები ექნება, რუდოლფ, წაკითხული იმ პრინცესას. ა? არა. ისე გათხოვება გადაუწყვეტია და ა? ხوار შეხმიანებოდი რუდოლფა. ოკო, კარგი, კარგი, ვიხუმრე. გააგრძელე რუდოლფ, გააგრძელე. ერთხელ ტახტზე მარტო ჯდომა მობეზრდა და გათხოვება გადაწყვიტა. მე სასახლეში საცოლე მყავს, მოშინაურებული ყვავი. იმისგან ვიცი ყველაფერი. პრინცესას უბრძანებია რომ ისეთი ქმარი მინდა, რომელსაც თავის დაჭერა ეწოდინება და სასიამოვნო მოსაუბრე იქნებაო. მეორე დღესვე გამოაცხადა, ვისაც სურს პრინცესას თავი მოაწონოს, სასახლეში მოვიდესო. სასახლესთან მსურველების რიგი დადგა, მაგრამ პრინცესამ ყველა დაიწუნა. მესამე დღეს ღარიბად ჩაცმული ყმაწვილი გამოცხადდა. გაიხედ გამოიხედა, დამცინავად აათვალიერ ჩაათვალიერა მდიდრულ ტანსაცმელში გამოწყობილი ყეყეჩი დიდგვარომლები და პირდაპირ პრინცესასკენ გაეშურა. ო, ეს ნამდვილად კაი იქნებოდაო, უთხრა გოგონამ. კი, მაგრამ ყვავო მითხარი, შეირთო პრინცესა ცოლადო. პრინცესას მოეწონა კაიო, უთხრა ყვავმა. კაიმ კი პრინცესას უთხრა: მე შენი სიმდიდრე არ მაინტერესებს. აქ იმიტომ მოვედი, რომ გავიგო ჭკვიანი ხარ თუ არა. თუ ჭკვიანი არა ხარ, შენი ოქრო ვერცხლი არაფერში მაინტერესებსო. სასიძოს ნათქვამმა აღაფრთოვანა პრინცესა. სწორედ ასეთი ქმარი მჭირდებაო, თქვა გოგონამ და მაშინვე დაქორწინდნენ. როგორ მიხარია რომ კაი ცოცხალი ყოფილა? გეხვეწები, წამიყვანე და მაჩვენე ჩემი მეგობარიო,
სთხოვა ყვავს გოგონამ. ყვავმა თავისი საცოლის შინაური ყვავის მეშვეობით გოგონა პირდაპირ საძინებელში შეიყვანა. საძინებელში ორი საწოლი იდგა. ერთში პრინცესას ეძინა, მეორეში კი პრინცს. მაგრამ ეს არ იყო კაი. გერდას ფეხის ხმამ პრინცესა გამოაღვიძა. მან კი გაბრაზებით იკითხა, ვინ გაბედა ჩემი შეწუხებაო. ატირებულმა გერდამ კი უთხრა, მეგონა აქ ჩემი ძმობილი დამხვდებოდა, მაგრამ სხვა ყოფილა. ძალიან გთხოვ დამეხმარე მის მოძებნაშიო. პრინცესას შეეცოდა გერდა, მოეფერა, მაგაში ვერ დაგეხმარები, მაგრამ აქ შეგიძლია რამდენ ხანსაც გინდა იმდენხანს დარჩე, საჭმელი არ მოგაკლდება და სასმელიო. გოგონა შეეძლო დარჩენილიყო, მაგრამ მას გადაწყვეტილი ჰქონდა, რადაც არ უნდა დაჯდომოდა, კაი უნდა მოეძებნა. აბარა, აბარა! გერდა რომ სასახლეში დარჩენილიყო, ახლავე ავდგებოდი მე და წავიდოდი კაის საძებნელად. პრინცესამ და პრინცმა გოგონა ოქროს ეტლში ჩასვეს. სახურები და საგზალი გაატანეს. თანაც უთხრეს, შენნაირი ერთგული მეგობარი ჩვენ არსად არ გვინახავსო. გზა დაულოცეს და გააცილეს. გერდას ოქროს ეტლი შეუმჩნეველი არ დარჩენია ყაჩაღებს, რომლებიც იქვე ტყეში იყვნენ, სადაც გერდას უნდა გაევლო. ყაჩაღებმა ეტლი შეიპყრეს. სახურები და გოგონა თავის ბუნაკში წაათრიეს. იქ კი ყაჩაღების უფროსის შვილი, გერდას ტოლი გოგონა ეცა გერდას და უთხრა: შენ ტასაცმელს მეჩავიცმევ, შენ კი ჩემი მოსამსახურე იქნებიო. მერე გერდა თავისთან ოთახში შეიყვანა და უთხრა: აბა, მომიყევი, ვინ ხარ და აქ საიდან გაჩნდიო? ყაჩაღმა გოგონამ გერდა პატარა სახლისკენ წაიყვანა, თავისი სამტრედეც აჩვენა და სამხეცეც. გერდამ განაგრძო თავისი თავგადასავლის მოყოლა, მაგრამ ტრედებმა სიტყვა გააწყვეტინეს: ჩვენ ნახეთ კაი, ის დედოფლის მარხილში იჯდა, ჩვენს ბუდეებს გადაუფრინეს და ზეცისკენ აიჭრნენო. რას ამბობ? მითხარი საით გაფრინდა თოვლის დედოფალიო? უთხრა გერდამ ტრედებს. ალბათ ლაპლანდიაშიო, მიუგეს მტრედებმა, იქ ხომ სულ ყინავს და ძალიან სიცივია. ო, ლაპლანდიაში ხომ ჩვენი საყვარელი სანტა კლაუსი ცხოვრობს, ჩემო ბავშვებო. ბატონო პროფესორი, როგორც ყოველთვის ჩასძინებია. კარგი, მეც დავწვევი, დავიძინებ, თქვენც დაიძინეთ, ეს ზღაპარი ხვალ დავამთავროთ. Shem Patatina.